ქრისტიანულმა ორგანიზაციამ Mission Crime ალბანეთში 27000 ბიბლია გააგზავნა. გამოცემა Christian Post-ისთვის მიცემულ ინტერვიუში დაწესებულების პრეზიდენტი ჯეისონ ვულფორდი აღნიშნავს, რომ მათ მიზნის მისაღწევად საკმაოდ რთული ბიუროკრატიული პროცესის გავლა მოუწიათ. თუმცა მიღწეული შედეგით კმაყოფილები არიან, რადგან წმინდა წერილმა ქრისტიანებამდე მიაღწია. აღსანიშნავია, რომ ალბანეთში მოსახლეობის დიდი ნაწილი ისლამის მიმდევარია. ამიტომ ქვეყანაში ქრისტიანული ლიტერატურის შეტანა არაერთი ინსტანციის გავლას საჭიროებს. იმისთვის, რომ მიზნისთვის მიგვეღწია და დოკუმენტები შეგვედგინა, უამრავი წინააღმდეგობა გადავლახეთ. თუმცა თავიდანვე გვსურდა ყველაფერი კანონის ფარგლებში მომხდარიყო. ამიტომ ქვეყანაში ქრისტიანული სასულიერო ლიტერატურის შეტანისთვის აუცილებელი ყველა პირობა და მოთხოვნა იდეალურად შევასრულეთ, აღნიშნავს ორგანიზაციის დირექტორი. ჯეისონ ვულფორდის აზრით, რწმენა მნიშვნელოვანია, მაგრამ მასთან ერთად სასულიერო განათლებაც აუცილებელია. ბიბლიის სისტემატური წაკითხვის გარეშე კი ადამიანი ქრისტიანულ მოძღვრებას ვერ შეისწავლის. სწორედ ამიტომ გაუჩნდათ ორგანიზაციის წარმომადგენლებს იდეა ამერიკაში მცხოვრებ ქრისტიანებს მათთვის ბიბლია შეეწირათ. შემდეგ კი წიგნები დარიგებულიყო იმ სახელმწიფოებში, სადაც ქრისტეს რჯულის მიმდევრები უმცირესობაში არიან და მათთვის წმინდა წერილი ხელმისაწვდომი არ არის. ქრისტიანული ორგანიზაციის განმარტებით ხშირია შემთხვევები, როცა ასეთ ქვეყნებში სასულიერო ლიტერატურის ნაკლებობას განიცდიან არამხოლოდ მორწმუნეები, არამედ სასულიერო პირებიც. ერთ-ერთ ასეთ სახელმწიფოს წარმოადგენს ალბანეთი, სადაც ქრისტიანთა რიცხვი ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გაიზარდა, მაგრამ ბიბლიის ნაკლებობას განიცდიან. ორგანიზაციის წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ ხშირად ადამიანებს სახლში რამდენიმე ბიბლია აქვთ და თაროზე უფუნქციოდ უდევთ. მათი პროექტი კი საშუალებას იძლევა ღვთის სიტყვა მიაღწიოს იმ ადამიანებამდე, ვისთვისაც ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შესაძლოა ადამიანს წყუროდეს, მიაწოდოს სასმელი წყალი და წყურვილის გრძნობა მოუკლა, მაგრამ წმინდა წერილის მეორე ადამიანისთვის ჩუქებით შეგიძლიათ მთლიანად შეცვალოთ მისი ცხოვრება და ის ჭეშმარიტებას აზიაროთ, აღნიშნავს ჯეისონ ვულფორდი.